მოგესალმებით, ეს არის ქრონიკა 2 საათზე, ახალ ამბებს ამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. გამოშვებაში ნახავთ. ცხინვალის იზოლატორიდან საქართველოს 2 მოქალაქე გაათავისუფლეს. ძიუდოს ფედერაციის არჩევნებზე ერთადერთი კანდიდატი გიორგი ათაბეგაშვილი დარჩა. ძიუდოისტების ნაწილი არჩევნებს უნდობლობას უცხადებს. ბიზნეს ივანიშვილის განცხადებები დილიდან პოლიტიკოსთა დისკუსიის მთავარი თემაა. ქართულ ოცნებაში მიაჩნიათ, რომ ყოფილმა პრემიერმა საზოგადოებაში არსებულ ყველა კითხვას პასუხი გასცა. თუმცა კრიტიკულია ოპოზიცია, როგორც მართველი ძალის ოპონენტები აცხადებენ, გუშინდელი ინტერვიუდან გაირკვა, რომ ბიზნეს ივანიშვილი ქვეყანაში არსებულ პრობლემებს ხედავს, თუმცა ვერ ხედავს გამოსავალს. სოფო ბერიძე გაგვაცნობს პოლიტიკურ გამოხმაურებებს. გისმენთ სოფო. დიახთამთა, როგორც თქვენ თქვით, ქართული ოცნების პოლიტიკურ ხელმძღვანელობას მიაჩნია, რომ პარტიის თავმჯდომარემ გუშინ საზოგადოებისათვის მნიშვნელოვან ყველა საკითხზე ისაუბრა, თუმცა არ მიეცა საშუალება, რომ ესაუბრა უკვე ამ პრობლემებიდან გამოსავლის გზაზე. ქართული ოცნების ლიდერები ამბობენ, რომ ქვეყანაში მართლაც არსებობს პრობლემები ეკონომიკური და სოციალური მიმართულებით და რომ უახლოეს პერიოდში მათ ექნებათ შესაძლებლობა ისაუბრონ ამ პრობლემებიდან გამოსავლის გზებზე. როგორც ცნობილია, სატელევიზიო ინტერვიუს დროს ბიზნეს ნიშულმა სალომე ზურაბიშვილთან დაკავშირებითაც ისაუბრა და თქვა, რომ პარტიაში რჩებიან ადამიანები, რომლებიც კეკლუცობენ ამ დამოუკიდებელ კანდიდატთან მიმართებაში. ცხადია, ქართული ოცნების პოლიტიკური ლიდერები არ ამბობენ, ვინ არიან ეს ადამიანები, თუმცა ხაზს უსვამენ იმას, რომ ზურაბიშვილთან დაკავშირებით გუნდში აზრთა სხვადასხვაობა იყო იმ დრომდე, ვიდრე ქართული ოცნება მიიღებდა გადაწყვეტილებას დამოუკიდებელი კანდიდატის მხარდაჭერისა და რომ ასეთი გამოწვევების წინაშე დღეს ქართული ოცნება აღარ დგას. ყველა კითხვას გაეცა პასუხი, რომელიც იყო დასმული საზოგადოების წინაშე, ეს იყო მთავარი შინაარსი. ამ ინტერვიუსი გარდა ამ პასუხებისა ჩვენთვის მთავარია, რა თქმა უნდა, რომ ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორ უნდა განვითარდეს სამომავლოდ ქვეყანა და დარწმუნებული ვარ, რომ ამის საშუალებაც მიეცემა პარტიის თავმჯდომარეს სამომავლოდ. 7 წელიწადში გაკეთდა ძალიან ბევრი რამ, 6 წელიწადში უпроსტად, მას შემდეგ რაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში და ეს არის დადასტურებული კონკრეტული მონაცემებით, მათ შორის კონკრეტული სტატისტიკით, ეს ეხება როგორც დემოკრატიის სფეროს, ასევე ეკონომიკის სფეროს, სოციალურ სფეროს და მზად ვართ ვისაუბროთ ჩვენ ამაზე და მზად ვართ ვისაუბროთ ასევე იმაზე, თუ როგორ უნდა დავძლიოთ შემდგომშიც ის პრობლემები, რომელიც დგას ჩვენი საზოგადოების წინაშე. დღემდე 100,000-ობით ადამიანი ცხოვრობს სიღარიბის ხوارს მიღმა და ეს არის ჩვენი უმთავრესი გამოწვევა, ჩვენი ეკონომიკის გაძლიერება, ადამიანების სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესება და ჩვენი ამოცანა არის ასევე ჩვენი დემოკრატიული სისტემის შემდგომი გაძლიერება. ბატონმა ივანიშვილმა ფაქტიურად ყველა იმ კითხვას გასცა პასუხი, რომელიც კონკრეტული ტელევიზიის მხრიდან ის რეალობა მოდელირებული სახით ხდებოდა იმ ყველაფრის გადმოცემა და ზოგადად ქვეყანაში არსებული სიტუაციის დამახინჯება კონკრეტული მიმართულებებით. მე ხარ არ ჩამოვთვლი და არ ჩაუღრმავდები ამ ყველაფერს. მთავარია, რომ ყველა საკითხზე იყო ამომწურავი პასუხი, ისაუბრა ასევე პრობლემებზე, რომელსაც ჩვენ არ ვმალავთ და ყველას კარგად გვესმის, რომ რა თქმა უნდა ბევრია პრობლემები, ბევრია სამუშაო, ძალიან ბევრია გამოწვევები და ერთიანი ძალისხმევით ჩვენ ეს უნდა შევძლოთ და აუცილებლად ამ ყველაფერს მოვახერხებთ. გუშინ იყო საუბარი პრობლემებზეც და ამ პრობლემები ქვეყანას ბევრი აქვს და აქვს მძიმე და ამ პრობლემებს ყველა ნათლად და მკაფიოდ აცნობიერებს, მაგრამ ისედაც ღარიბ ქვეყანაში, ისედაც მძიმე მდგომარეობაში კიდევ დამატებით ძალიან ისტერიული, დეპრესიული ფონის შექმნა, რომელიც არის დღის წესრიგი ჩვენი პოლიტიკური ოპონენტების, ამაზე საუბარიც მას მოუწია. რაც შეეხება სალომე ზურაბიშვილთან და ზოგადად საპრეზიდენტო კანდიდატთან დაკავშირებულ განსხვავებულ აზრებს, ეს აზრები არსებობდა მაშინ, როდესაც კანდიდატის შერჩევაზე იყო საუბარი. ბუნებრივია, რომ მაშინ იყო უფრო მეტად განსხვავებული პოზიციები, მე ხა ნაკლებად მესმის. რაც შეეხება ხელისუფლების ოპონენტების შეფასებებს, ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები საუბრობენ იმის თაობაზე, რომ ქართული ოცნების თავმჯდომარე ხედავს ქვეყანაში არსებულ პრობლემებს, თუმცა ვერ ხედავს ამ პრობლემებიდან გამოსავლის გზას. სწორედ ამიტომ ოპოზიციას მიაჩნია, რომ ბიზნეს ივანიშვილი შეეცადა ამ პრობლემების გადამალვას. აქედან გამომდინარე, ოპოზიციის ერთი ნაწილი საუბრობს იმის თაობაზე, რომ აუცილებელია ქვეყანაში რიგგარეშე საპარლამენტო არჩევნები ჩატარდეს, მეორე ნაწილი გამოსავალს ხედავს სწორედ 28 ოქტომბრის საპრეზიდენტო არჩევნებზე და საზოგადოებას მოუწოდებს, რომ სწორედ შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე აუცილებელია ყველამ გამოიჩინოს სამოქალაქო პასუხისმგებლობა და მივიდნენ არჩევნებზე.
გუშინ მოვისმინეთ ქართული ოცნების და ჩვენი სახელმწიფოს მმართველის ხედვა იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე ქვეყანაში მიმდინარეობს აღმშენებლობის პროცესი, რომ თურმე ქვეყანაში ყველაფერი არის კარგად და უბრალოდ ადამიანები ვერ ხვდებიან, იმიტომ რომ მათ ჟურნალისტები ეუბნებიან, რომ ყველაფერი არის ცუდად. 6 წლის თავზე მივიღეთ ხელისუფლება, რომელიც საერთოდ ვეღარ ხედავს, აღარ ესმის და ვეღარ იგებს ადამიანების პრობლემას და გაჭირვებას. ჯობდა საერთოდ არ გაეკეთებია ეს პრესკონფერენცია, იმიტომ რომ აღშფოთებულმა ქართულმა საზოგადოებამ ამ ინტერვიუდან გაიგო შემდეგი. პირველი, რომ ბატონი ივანიშვილი სრულიად უჭერს მხარს თავისი საპრეზიდენტო კანდიდატის განცხადებებს იმის თაობაზე, რომ ომი 2008 წელს რუსეთთან დაიწყო საქართველოს და მან დაბომბა თავისი მძინარე მოსახლეობა. მეორე, აღმოჩნდა, რომ მას გაცილებით უფრო მჭიდრო და ურყევი კავშირი აკავშირებს კრიმინალ ფარცხალაძესთან, ვიდრე ჩვენ გვეგონა. პირდაპირ განაცხადა ბატონმა ივანიშვილმა, რომ მარიხუანა არა მარტო მისი ინიციატივა არის, არამედ მისი ბიზნეს ინტერესია და მას ძალიან მოსწონს პერსპექტივა, სადაც 500% მოგების მიღების. ბიძინა ივანიშვილი ხედავს პრობლემებს, მაგრამ ვერ ხედავს გამოსავალს. ამიტომ გამოსავლა დაისახა პრობლემების მიჩქმალვა, რაც არ გამოდის. ჩვენ გუშინ ვნახეთ ფარცხალაძის ადვოკატი, რუსთავი ორის პროკურორი, ჟურნალისტების მასწავლებელი, სიტყვის ბანზე აგდების ოსტატი, მაგრამ ვერ ვნახეთ დემოკრატიული ქვეყნის ლიდერი, რომელიც პოზიტიური ენერგიებით აავსებდა საზოგადოებას. მან განაცხადა, რომ სჭირდებოდა 1 წლის ვადა, რათა ყველაფერი წესრიგში მოეყვანა და ყველაფრისთვის თავის სახელი დაერქმია. სამწუხაროდ ის წესრიგი, რომელიც მას სასურველად მიაჩნია, აბსოლუტურად არ შეესაბამება საქართველოს დემოკრატიულ და სამართლებრივ სახელმწიფოდ განვითარების ინტერესებს. როგორც გითხარით, ოპოზიცია შექმნილი ვითარებიდან გამოსავალს ოპოზიციის ერთი ნაწილი რიგ გარეშე საპარლამენტო არჩევნებში ხედავს, ქართული ოცნების პოლიტიკური ხელმძღვანელობა ასეთი რიგ გარეშე არჩევნების საჭიროებას ვერ ხედავს, რადგან მათ მიაჩნიათ, რომ ბოლო 6 წლის განმავლობაში ქვეყანამ სწორედ ქართული ოცნების ხელმძღვანელობის პირობებში არაერთი მიმართულებით გაიუმჯობესა პოზიციები. საერთო ჯამში კი მართველი გუნდი ამბობს, რომ ივანიშვილმა გუშინ ყველა მნიშვნელოვან საკითხზე ისაუბრა, რაც საზოგადოებას აინტერესებს, ოპოზიციას კი მიაჩნია, რომ ბიძინა ივანიშვილი ხედავს პრობლემებს, თუმცა ვერ ხედავს ამ პრობლემებიდან გამოსავლის გზას. მადლობა სოფო ბერიძე, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ბიძინა ივანიშვილის განცხადებები შეაფასა იუსტიციის მინისტრმაც, თია წულუკიანის თქმით, ინტერვიუ საინტერესო იყო. ბატონი ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუ იყო საინტერესო. ჩვენ ვნახეთ თუ როგორ შეიძლება ადამიანმა, რომელიც რესპონდენტიც არის, ასევე მედიატორობს დისკუსიების დროს, აიტანოს ყველანაირი შეკითხვა, უფრო მეტიც არა მხოლოდ ისინი აიტანოს, არამედ დეტალური პასუხებიც გასცეს და აიტანოს ისიც, როდესაც მაგალითად მას უზრდელად ექცევიან. ბიძინა ივანიშვილთან სამი ტელევიზიის წარმომადგენლის ინტერვიუ 2 საათს და 20 წუთს გაგრძელდა. კითხვები ეხებოდა სხვადასხვა პოლიტიკურ თემას, მათ შორის სალომე ზურაბიშვილის განცხადებას აგვისტოს ომის თაობაზე. ყოფილი პრემიერის აზრით, პრეზიდენტობის კანდიდატი იმ ფაქტებს ეყრდნობოდა, რომელიც ევროსაბჭოს 2008 წლის 2 ოქტომბრის რეზოლუციაშია. ამასთან ბიძინა ივანიშვილი აცხადებს, რომ საქართველოს ყოფილმა პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა თავისი ქვეყანა დაბომბა და მას 2008 წელს ომის თავიდან აცილება შეეძლო. თქვენ ეთანხმებით, რომ საქართველოს დაბომბა თავისი მოსახლეობა. საქართველოს ვერ დაბომბა სააკაშვილმა დაბომბა 2008 წელს, რაც მოხდა და როგორც მოქმედებდა მაშინდელი მთავრობა სააკაშვილის მეთაურობით, ეს იყო სწორედ ღალატი ქვეყნისა და სამშობლოს. მას შეეძლო ეს ომი თავიდან აეცილებინა ქვეყნისთვის. თუ არა მაშინდელი ხელისუფლების წინ დაუხედავი ყველაზე რბილია. თუ ვინ ღალატობრივი ქმედებაც კი რუსეთი ვერ მოახერხებდა და ვერ აიხდენდა მრავალსაუკუნოვან ოცნებას და ვერ დაიპყრობდა საქართველოს ტერიტორიებს. სწორედ რომ სააკაშვილი შემოუძღვა რუსულ ჯარს საქართველოში და მისცა მან საშუალება თავისი გაუაზრებელი ქმედებით, თავისი ღალატობრივი ქმედებით თუ გნებავთ და დღეს საქართველოს ტერიტორიების 20% არის ოკუპირებული. 2008 წლის 2 ოქტომბერს ჩანაწერია, ნომერსაც გეტყვით თუ გინდათ ამ ჩანაწერის, სადაც ეს გარკვევი წერია ვინ რა გააკეთა და როგორ გააკეთა. ის რაც არ წერია ამ რეზოლუციაში არაფერი გადაჭარბებით არ უთქვას ქალბატონ სალომეს.
მხოლოდ ამ რეზოლუციაში ჩაწერილი შეიძლება გაიმეორა. ბიძინა ივანიშვილისთვის გაუგებარია, რატომ უნდა დასაჯოს ოთარ ფარცხალაძე, ან რატომ არის ცუდი თუ ის ბიზნესმენებს ხვდება. ქართული ოცნების თავმჯდომარე მზაზა უქვაშვილის ბრალდებებსა და ომეგა ჯგუფის შესახებ გავრცელებულ ჩანაწერებზეც ისაუბრა. ფარცხალაძე რატომ უნდა დასაჯო გაუგებარია, ან ბიზნესმენებთან შეხვედრა რატომ არის ესეთი აქცენტით გაკეთებული, რომ ეს თავშივე დანაშაულს შეიცავს. არ ვეთანხმები ასეთ აქცენტებს და იმიტომაც მეც გავაკეთე ამაზე მახვილი. რაც შეეხება ფარცხალაძეს, მოკლე კონტექსტში გიპასუხებთ, რომ მასზე გამოძიება გრძელდება, ჩამოსულები არიან მე როგორც ვიცი და რაც გააკეთეს განმარტება დაქირავებული პროკურორების, რომ უფრო საფუძვლიანი იყოს მასზე ყველა კითხვაზე პასუხი იყოს ობიექტური. რაც შეეხება უქვაშვილის თემაზე, როდესაც ქრთამზეა საუბარი, ამდენი ხანია თვეზე მეტი ატრიალებს ეს პირები, ავთენტურობაზე მოგახსენოთ, რომ ავთენტურობა არ დამტკიცდა. ვერც ეს კაცი ამბობს, ქრთამი რისთვის გადაიხადა და არ ჩანს ქრთამი რისთვის გადაიხადა. აყურებელს მინდა რომ აუხსნა, როგორ წარმოუდგენიათ, რომ ჩემს საკუთარ კაბინეტში 4 თითს ვაჩვენებ და ვერ ვეუბნები, ვერ ვლაპარაკობ. მეშინია რომ არ ჩაიწეროს. თუ ამის მეშინოდა, თქვათ შემეძლო შემომოწმებინა. ხორავის ქუჩის ტრაგედიასა და გირგვლიანის საქმეებს შორის პარალელის გავლება უზნეობაა. ასეთია ბიძინა ივანიშვილის პოზიცია. ქართული ოცნების თავმჯდომარე სარალიძე საქმეზე საუბრისას ამბობს, რომ სახელმწიფოს ერთადერთი ინტერესი გამოძიების დროულად და სწორად წარმართვაა. ხორავის ქუჩაზე მომხდარი ტრაგედია, მთელი ქვეყნის ტრაგედია. მომხდარი ტრაგედია დღეს გადაიქცა სიმბოლოდ და პარალელებს ახერხებენ ზოგიერთები გირგვლიანთან გავლონ. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან დიდი ცინიზმი და ძალიან დიდი უზნეობა თუ გნებავთ. რამე თუ სახელმწიფოს არავით არის სურვილი და არსად არ იკვეთება, რომ დღევანდელ სახელმწიფოს და დღევანდელ ხელისუფლებას რაიმე ინტერესი ქონდა ამ კვლევაში და იმ კომისიამაც ვერაფერი მსგავსი ვერ აჩვენა. სახელმწიფოს და დღევანდელი ხელისუფლების ინტერესი ერთადერთი, რომ ეს გამოძიება იყოს რაც შეიძლება სწორად წარმართული და დროში დასრულებული და დროში ჯერეს დაგვიანებული არაა, კიდევ გიმეორებთ, სასამართლო მიმდინარეობს. გირგვლიანი მოკლა სახელმწიფომ და სახელმწიფომ ხელი დააფარა მათგვლელებს. რაც შეეხება სამედიცინო კანაფის შესახებ კანონპროექტს, ბიძინა ივანიშვილი ადასტურებს, რომ მომზადებაში თავადაც მონაწილეობდა. ქართული ოცნების თავმჯდომარე განმარტავს, რომ ამ კანონპროექტში იგულისხმება მხოლოდ კოსმეტიკური და სამედიცინო მიზნით მცენარის წარმოება და არა ნარკოტიკების დამზადება. მაშინ საუბარი იყო მარიხუანას წარმოებაზე კოსმეტიური და სამედიცინო მოხმარების მიზნით და არსად არ ყოფილა. იქ ნარკოტიკული საშუალებების წარმოებაზე არ ყოფილა საუბარი. ნახეთ ჩვენი რეაქცია საზოგადოების მატრიცში საპატრიარქოს თელმა გუნდმა ანგარიში გაუწიეთ და შევაჩერეთ ეს კანონპროექტი. რასაც აქვს ხიბლი ამ წარმოებაში და რატომაც შევიდა პარლამენტში ეს კანონმდებლობა და მატრიცში მეც მონაწილეობდი. და ამ კანონპროექტის სანამ შევიდოდა განხილვაში, რენტაბელობა ძალიან დიდი, რაც შემთხვევით ძალიან საინტერესო, 500%-ზე მეტია და არის ძალიან დიდი იმის ძალიან დიდი ობიექტური გათვლები იმისა, რომ შეიძლება მილიარდი დოლარის და უფრო მეტის ექსპორტი განხორციელდეს. ბიძინა ივანიშვილი ადასტურებს, რომ პაატა ბურჭულაძესთან პოლიტიკაში მის ჩართვამდე ფულზე საუბარი ჰქონდა, თუმცა არა იმ ვერსიით, როგორც სამესთავად ბურჭულაძე ყვება. ქართული ოცნების თავმჯდომარის განცხადებით, ბურჭულაძემ დაუსახელა 9 მილიონი დოლარი, რათა ჩართულიყო პოლიტიკაში, რაზეც უარი მიიღო. ქართული ოცნების თავმჯდომარემ ფონდ იავნანას საქმიანობის შესახებ პროკურატურის დასკვნებზეც ისაუბრა. ახლა შევთავაზე ხარდაჭერა ქართული ოცნების ახალი მოსულებრივებსაც ვიყავით პოლიტიკაში. მან ამაზე მიპასუხა, რომ მას უნდა სენას დარჩეს. ამის შემდგომ მისივე ინიციატივით მეუღლესთან ერთად მესტუმრა და მაჩვენა, რომ გარკვეული პირობების შემთხვევაში ის თანახმა იქნებოდა ჩვენთან ერთად პოლიტიკაში თანაგუნდელი გამხდარიყო. მან დაასახელა 9 მილიონი დოლარი. რაზეც მე უთხარი რომ რას ნიშნავს ეს და შევახსენე მისი ჰონორარიც რაც მაგას არ დაუმალავს და დაახლოებით 200 წელი დაჭირდება მეთქი რომ სცენაზე დარჩი რომ ამხელა ფული აიღო და დავითვალეთ კიდეც ერთად 2.5 ხუმრობით მილიონს ვერ გავცდით ნუ აი უკეთეს შემთხვევაში შეიძლება ეს 2 მილიონი იყოს და მე დავასრულეთ საუბარი რომ ეს არასერიოზული იყო მეორე დღეს მისი მეუღლე მერეკავს ამოდის ჩემთან იღებს ჩანთიდან ბურცელს მაწვდის ანგარიშს 2 მილიონს ხო გვაძლევ? აი 2 მილიონი გადაიხადე. ხო დაგვპირდი. მეთქარი არა, მე ესეთი რამე არ მithქვას. მე უბრალოდ შეფასებაში ვიყავით მე. პროკურატურა აცხადებს, რომ მხოლოდ მესამედი იყო დახარჯული ქველმოქმედებაზე. 2/3 არის გაურკვეველი დანახარჯები. მათ რიცხვში არის 700.000
მისი მეუღლის ხელფასებსა და მათ მგზავრობასა და მოგზაურობაზე გამოგზანდეს სანამ პროკურატურას დაუსრულებია გამოძიება ინტერესი დიდია საზოგადოების და გამოგზანდეს და ელემენტარული განმარტებები მისცეს ჟურნალისტებს ან მან ან იავნანას ნებისმიერმა სხვა წევრმა. პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე მისაუბრა არასამთავრობო სექტორის მიმართ ბრალდებებზეც, მისი თქმით, მმართველმა გუნდმა, მათ შორის პარლამენტის თავმჯდომარემ, კარგად იცის სამოქალაქო სექტორის მნიშვნელობა. თუმცა ირაკლი კობახიძის ტერმინოლოგია ამ სფეროს გარკვეული ნაწილის ქმედებების შესაბამისია. ეკა გიგაური არ არის ეტალონი, არ არის საუკეთესო წარმომადგენელი სამოქალაქო საზოგადოების. სამოქალაქო საზოგადოებას ჩვენ უაღრესად დიდ პატივს ვსწრებთ მათ რიგში ირაკლი კუბახიძემაც კარგად იცის ფასიც და აზრიც სამოქალაქო საზოგადოების. ეს არ არის ის, რასაც თქვენ ამბობთ. ეს არ არიან ისინი, ეს არის აქტივი ჩვეულებრივად ნაციონალური მოძრაობის აქტივი, რომელიც შეფარულად შევიდა სამოქალაქო საზოგადოებაში და ამ ნიშით თავს ესხმის თვითონ და საკმარისია მათ პასუხი გასცენ იმ წუთში თავდასხმაში თარგმნიან, რომ მათ თავს ესხმიან არა და ყველაფერი ხდება პირიქით. რა თქმა უნდა, მე სიტყვებს არ ვეხმარ და ირაკლისაცაც უთხარი, რომ უკეთესი იქნებოდა, რომ მას არ ეხმარა არც ფაშიზმი და არც სხვა გამონათქვამები, თუმცა ეს ტერმინები აბსოლუტურად შესატყვისობაში მოდიოდა თქვენი ხელმძღვანელის და დირექტორის სამარცხვინო ქმედებასა და გამონათქვამებთან. ბიძინა ივანიშვილი დარწმუნებულია, რომ სალომე ზურაბიშვილი პირველივე ტურში გაიმარჯვებს. ქართული ოცნების თავმჯდომარის შეფასებით პრეზიდენტობის კანდიდატს, რომელსაც პარტია მხარს უჭერს, ღირსეული ბიოგრაფია აქვს. ძალიან ღირსეული კანდიდატია ქალბატონი სალომე, ის ძალიან ბევრს იმსახურებს. პირველ ტურში არის დიდი ალბათობა იმისა, რომ ქალბატონი სალომე პირველ ტურშივე გაიმარჯვოს და მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და თქვენ კითხვას გავყვე და მიმართო იმ ყოფილ მხარდამჭერებს და მხარდამჭერების იმ ნაწილს, რომელიც დღეს კიდევ მერყეობს ქალბატონ სალომესთან დაკავშირებით, რომ ეს არის ძალიან ღირსეული კანდიდატი და ძალიან გთხოვდით, რომ აქტიურები იყავით ამ 28 რიცხვში. სამწუხაროდ ჩვენ და დღეს არის ნაციონალური მოძრაობის ორი ნაწილი, მისი ძირითადი ოპონენტი და რეიტინგში მხოლოდ ისინი აისახებიან. ის რომ დამოუკიდებელმა კანდიდატმა ისეთი ბიოგრაფიით, როგორც ქალბატონი სალომე გახლავთ, პირველსავე ტურში გაიმარჯვოს, იმ ფონზე, როდესაც ძირითად ოპონენტებად მოიხსენებიან ნაციონალური მოძრაობის ორი ნაწილი, მე მგონი არაფერი გასაკვირი და გასაოცარი არ არის. საქართველოს პრეზიდენტმა სასახლეში ლიდერთა ფორუმის მონაწილეებს და სტენფორდის უნივერსიტეტის პოლიტიკურ მეცნიერებათა პროფესორს უმასპინძლა. შეხვედრაზე გიორგი მარგველაშვილმა ქვეყანაში არსებულ წინასაარჩევნო გარემოსა და მოახლოებულ საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით ისაუბრა. მისი განცხადებით მნიშვნელოვანია არჩევნების სამართლიანად წარიმართოს და დემოკრატიული პროცესების გაღრმავება შეუწყოს ხელი. ჩვენს წინაშეა ძალიან მნიშვნელოვანი მომავალი არჩევნები, რომელიც ვიმედოვნებ, რომ დემოკრატიის გაძლიერებისა და დემოკრატიული პროცესის გაღრმავების გზაზე ქვეყნისთვის წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება. რამდენიმე ჩვენი მოკავშირე მეკითხებოდა, რატომ იყო ეს კამპანია ასეთი ცხელი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვირჩევთ პრეზიდენტს ძალიან შეზღუდული უფლებებით. მე ვუპასუხე, რომ ამის მიზეზს წარმოადგენს ის, რომ ეს ღირებულებებთან დაკავშირებული კამპანია და ღირებულებები ძალიან მნიშვნელოვანია ხალხისთვის, ქვეყნისათვის, რომელსაც აქვს ერთ-ერთი ყველაზე რთული გეოგრაფიული მდებარეობა და რთული სამეზობლო გარემოცვა. ვიმედოვნებ, რომ ყველაფერი პროცედურისა და სამართლიანობის დაცვის პირობებში წარიმართება. მჯერა, რომ ეს არის ყველა იმ ადამიანის მიზანი, რომელიც ჩართულია ამ პროცესში. თბილისის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს რეგიონულ კონფერენციას მასპინძლობს ღონისძიება, რომლის სტატუტის 20 წლის თავს ეძღვნება. როგორც კონფერენციაზე ჰააგის სასამართლოს პროკურორმა განაცხადა, მათსა და საქართველოს შორის სამაგალითო თანამშრომლობა შედგა. ცნობისათვის ჰააგის სასამართლოს პროკურორის ოფისი 2016 წლის 27 იანვრიდან იძიებს 2008 წლის აგვისტოს ომის დროს ჩადენილ ომისა და კაცობრიობის წინააღმდეგ დანაშაულებს. მათ შორის გამოძიება შეეხება ქართველთა ეთნიკური წმენდის, ქართველი ტყვეების წამების და მკვლელობის საკითხებს. კიდევ ერთხელ აღნიშნავს რომის სტატუტის 20 წლის თავს, რომელიც წელს შესრულდა, მას მერე რაც ეს სასამართლო დაფუძნდა 1998 წელს. ეს ხდება სწორედ მათი არჩევანით, რომ საქართველოში შეიკრიბონ ამ რეგიონის 20-მდე ქვეყნის წარმომადგენლები და იმჟელონ იმაზე თუ როგორი უნდა იყოს მომავალი
ჩვენი ყველასი, არა მხოლოდ რეგიონში, არამედ სოფლიოში, იმისათვის, რომ საერთაშორისო დანაშაულები არ დარჩეს დასჯილი, ისეთი როგორიც არის მაგალითად ის დანაშაულები, რომელიც ქართველების წინააღმდეგ იქნა ჩადენილი აგვისტოს ომის დროს. გამოძიების დაწყებისთანავე ჩვენ ინტენსიური გავხადეთ მუშაობა, ვაგროვებთ იმ მტკიცებულებებს, რომლებმაც საბოლოოდ პროკურორი უნდა მიიყვანოს კონკრეტულ გადაწყვეტილებამდე, თუ ვინ განსაჯოს. ეს პროცესი ამ წუთებშიც მიმდინარეობს, დიდი სიამოვნებით გეტყოდით, როდის დასრულდება მუშაობა, მაგრამ ამის თქმა ამ ეტაპზე არ შემიძლია, რადგან იგი იმდენ ხანს გასტანს, რამდენიც აუცილებელი იქნება, საჭირო და უტყუარი მტკიცებულებების შესაგროვებლად. ჩვენი პროცესი ეტაპობრივად მიმდინარეობს, ამ ეტაპზე ვაანალიზებთ იმ ინფორმაციას, რაც უკვე მოვაგროვეთ ამ პერიოდის განმავლობაში, ამავდროულად ხვდებით მოწმეებს და ვამოწმებთ მიღებულ ინფორმაციას. ჩვენ მივდივართ წინ და ეს გამოძიებაც მივა თავის ლოგიკურ დასასრულამდე, თუ რა თქმა უნდა მტკიცებულებები ამის საშუალებას მოგცემს. ამ წუთებში თავდაცვის მინისტრი ბრიფინგს მართავს, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვrთავთ სამხედრო უწყებას. მოგესალმებით. ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ერთ-ერთი სიცრუის ტელევიზია გააქტიურდა თავდაცვის უწყების წინააღმდეგ, რომლის მიზანია თავდაცვის უწყების ხელმძღვანელის დისკრედიტაციით ქართულ შეიარაღებულ ძალებში გამოიწვიოს დემორალიზება, შექმნას ნეგატიური განწყობა, განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც შეიარაღებული ძალები განხორციელებული რეფორმებითა და წარმატებებით არის საერთაშორისო აღიარებული როგორც სამაგალითო სტრუქტურა. სწორედ ეს აღიზიანებს სიცრუის ტელევიზიას, ეს წარმატებები და განსაკუთრებით წინა საარჩევნო პერიოდში მათი თავდასხმები იძენს ამორალურ ხასიათს. კერძოდ გუშინ ინტერვიუს დროს სიცრუის ტელევიზიის ერთ-ერთმა მატყუარა ჟურნალისტმა ბრძანა, რომ თითქოს დაღებული მაქვს $700,000 კრედიტი, სინამდვილეში კი საკრედიტო ვალდებულება შეადგენს $145,000. ამასთან მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ჩემი ოჯახის უძრავ ქონებასთან დაკავშირებით მიწის ნაკვეთი შევიძინე და სახლის მშენებლობა ოჯახმა დაიწყო საჯარო სამსახურში ჩემი საქმიანობის დაწყებამდე იმ დანაზოგებით, რომელიც დამიგროვდა აკადემიური საქმიანობის შედეგად 2007-12 წლებში როგორც საქართველოში, ისე განსაკუთრებით გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში მოღვაწეობით. სახლის მშენებლობას კი 4 წელი დასჭირდა, ასევე საზოგადოებას მინდა ვამცნო, რომ აღნიშნული სახლი უკვე წლები არის გაქირავებული, რამაც მომცა კრედიტის აღების საფუძველი და საკრედიტო ვალდებულებების შესრულების შესაძლებლობა, რითაც ავაშენეს სახლი, სადაც ამჟამად ვცხოვრობ. ყოველივე ეს არის დეტალურად გაწერილი დეკლარაციაში, რომელიც თითოეული მოქალაქისთვის არის ხელმისაწვდომი, თუმცა დღევანდელი ბრიფინგის მთავარი მიზანია უშუალოდ მივაწოდო ინფორმაცია საზოგადოებას და განსაკუთრებით შეიარაღებული ძალების თითოეულ წარმომადგენელს, რომლის მიმართ ქართული ოცნების პოლიტიკურ გუნდს განსაკუთრებული პატივისცემა და მოკრძალება გააჩნია. ამიტომ ვალდებულად ჩავთვალე სწორედ საზოგადოების და განსაკუთრებულად შეიარაღებული ძალების ინფორმირებისთვის ეს ინფორმაცია მომეწოდებინა. მე მზად ვარ ამ საკითხთან დაკავშირებით ყველა კითხვას გავცე დღეს პასუხი. დიდი მადლობა, ველოდები თქვენს კითხვებს. წლიურად ეს არის $39,000. ხელშეკრულება არის 5 წლიანი. შემდეგ? აუცილებლად ყველა მკითხეთ, ამომწურავად კითხვები რო არ დარჩეს, ეს არის ჩემი ინტერესი.
შემდეგ წელს იყო ასევე ნაყიდის სხვა ნაკვეთი 78,000 ამერიკული დოლარის ღირებულებით. ანუ ეს ერთწლიანი გაქირავების შემდეგ იყო თუ აი ეს თანხა საიდან 2016 წელს ნაყიდის. ყურადღებით თუ წაიკითხავთ დეკლარაციას, თქვენ დეკლარაცია წაიკითხეთ, მაშინ ეს კითხვა არ გაგიჩნდებოდათ. ეთქობა დეკლარაცია არ გაქვთ წაკითხული, ან გინდათ რაღაც ციფრის ტირაჟირება. მოდით. კი, ახლა გეტყვით. მეც პასუხს გაგცემთ, რომ თუ წაიკითხავთ, იქ ნათლად არის, რომ 2015 წელს გაქირავდა სახლი, რამაც საფუძველი მომცა, ეხლა თუ ისმენდით, სოლიდური კრედიტის აღების, რაც თქვენს ბრძანეთ, დამატებით ასევე მეც ავიღე კრედიტი, ანუ ოჯახის წევრებმა ავიღეთ კრედიტი და შესაბამისად ეს კრედიტი იძლევა შესაძლებლობას დამატებით იმ ქირიდან შემოსული შემოსავლით, რომელიც 2015 წლიდან 16 წლამდე არის და ეს პერიოდი შეგიძლიათ დაიანგარიშოთ და გადათვალოთ, აბსოლუტურად საკმარისია სახლის აშენებისთვის იმ თანხის მოცულობით, რა თანხასაც ბრძანეთ. დღეს კი კრედიტს ვიხდით სწორედ ქირიდან შემოსული შემოსავლით და მათ შორის სახელფასო უზრუნველყოფით და მეტიც ოჯახს რჩება დაახლოებით 4000 ლარზე მეტი იმისთვის რომ და ეს არის საკმარისი თანხა იმისთვის რომ ნორმალურად იარსებოს ჩვენ სხვა არავითარი მოძრავი ქონება ამ პერიოდში არ შეგვიძენია. შემდეგ კითხვა. იმდენად დამაჯერებელი ერთადერთი თხოვნა მაქვს თქვენს მიმართ, როგორც მოქალაქეს, როგორც ადამიანს, რომელიც თქვენთან ერთად აშენებს დემოკრატიულ საზოგადოებას, რომ განსაკუთრებით დემოკრატია დამოკიდებულია ჟურნალისტური მუშაობის სტილზეც და არა მხოლოდ სახელმწიფო სტრუქტურების მუშაობაზე. ჟურნალისტური ეთიკა კი ითხოვს როგორც ერთი ინფორმაციის, ისე მეორე მხარის ინფორმაციის გაშუქებასაც. ჩვენ რაოზის ჰქონდა ცდილობები განსაკუთრებით ცალკეულ ტელევიზიასთან, ერთ-ერთ ტელევიზიასთან უფრო დავაზუსტებ, რომ ჩვენი არგუმენტაცია მიგვეწოდებინა ციფრებში, თვეებში, ყველანაირ დეტალებში, თუმცა ეს არ მოხდა და ეს არის სწორედ დემოკრატიული განვითარების შემაფერხებელი ფაქტორი. დისკურსი, განსხვავებული აზრების ჭიდილი არა მხოლოდ პოლიტიკურ პარტიებს შორის არსებობს, არა მხოლოდ საჯარო სტრუქტურების კრიტიკის თვალსაზრისით არსებობს, არამედ ჟურნალისტიკური ეთიკის ფარგლებში არსებობს, სადაც თითოეულ აზრს აქვს და ინფორმაციას აქვს თანაბარი შესაძლებლობა, რათა საზოგადოება მიიღოს ეს ინფორმაცია. თითოეული ჩვენთაგანი ვართ საზოგადოების სამსახურში, ამიტომ თითოეული ვალდებული ვართ, მათ შორის ჩვენს მიერ გაჟღერებული ინფორმაციაც ობიექტურად მივაწოდოთ საზოგადოებას. ეს არის ჩემი უმორჩილესი თხოვნა. დიდი მადლობა, თუ ამ თემაზე სხვა კითხვები არ არსებობს, უღრმესი მადლობა და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. ეს იყო პირდაპირ ჩართვა თავდაცვის სამინისტროდან, სადაც განცხადება გააკეთა ლევანი ზორიამ, მან განმარტებები გააკეთა მის ქონებასთან დაკავშირებით, განაცხადა, რომ ბოლო დროს მის მიმართ გავრცელებული ბრალდებები არის სიცრუე და მისი საკრედიტო ვალდებულება შეადგენს არა $700,000, არამედ $155,000. განვაგრძობთ გამოშვებას სხვა თემებით. ომბუდსმენი ხელისუფლების მხრიდან მესამე სექტორის კრიტიკას ეხმიანება სახალხო დამცველის შეფასებით. თანამდებობის პირთა მიერ გაკეთებული განცხადებები არასამთავრობო ორგანიზაციების და მათი ხელმძღვანელების დისკრედიტაციას ისახავს მიზნად. ის მაღალჩინოსნებს საერთაშორისო დემოკრატიული სტანდარტების დაცვისაკენ მოუწოდებს. ადამიანის უფლებების დაცვას ვერავინ ვერ შეძლებს, თუ ეს არ იქნება ერთობლივი მუშაობა სახალხო დამცველის, არასამთავრობო ორგანიზაციების და მთლიანი საზოგადოების. არასამთავრობო ორგანიზაციების როლი ამ მიმართულებით განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ისინი ყოველდღიურად ძალიან ბევრს მუშაობენ, აქტიურად მუშაობენ და ჩვენ მიგვაჩნია, რომ მათი საქმიანობა ფასდაუდებელია საქართველოს მომავალი სახელმწიფოს განვითარებისთვის. რაც ჩვენ მიგვაჩნია პრობლემურად არის ის განცხადებები, რომელიც გაკეთდა მათი ფაშისტებად მოხსენიება, მათი მოხსენიება იმ თვალსაზრისით, რომ ისინი შესაძლოა გარკვეულ დანაშაულებრივ საკითხებთან შეიძლება
იყვნენ დაკავშირებული, რაც რა თქმა უნდა ჩვენი გადმოსახედიდან წარმოადგენს სრულ ცილის წამებას და მიგვაჩნია რომ არც ერთ შემთხვევაში არ ისახავს მიზნად რაიმე ღირებულ დისკურსის გამართვას. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს დღეს კიდევ ერთხელ აკრიტიკებს იუსტიციის მინისტრი, უფრო კონკრეტულად კი თია წულუკიანმა განცხადება გააკეთა ორგანიზაციის წარმომადგენლის გუშინდელ გამოსვლაზე კოპენჰაგენში. მისი თქმით, მაღალი დონის კონფერენციაზე საქართველოს მიმართ კრიტიკული შეფასება მხოლოდ ქვეყნის წარმომადგენლისაგან გაისმა და ის სწორედ ამ არასამთავრობო ორგანიზაციის წევრი გახდათ. დანიაში ჩვენ გვქონდა პატივი მაღალი დონის ანტიკორუფციულ კონფერენციაზე წარდგარიყავით, სადაც ყველა და ეს მინდა ჩვენი ქვეყნის საზოგადოება მიცოდეს, ყველა მოიხსენიებდა საქართველოს როგორც წარმატებულ ქვეყანას, აქებდა პირდაპირ გაგებით ქართველ ხალხს ძალისხმევისთვის, რომელიც მან გასწია, რომ ყოფილიყო სწორ გზაზე მდგარი ქვეყანა. ერთადერთი, ვინც აუდიტორიაში ფეხზე წამოდგა და საქართველოს ლანძღვა დაიწყო, ეს გახლდათ გამჭვირვალობა საქართველოს ერთ-ერთი ხელმძღვანელი, რომელმაც მან თქვა, რომ არ დაიჯეროთ, საქართველო არ არის წარმატებული ქვეყანა და მე მინდა მათ დავპირდე და ბევრ სხვასაც, ვინც იგივეს დააპირებს, რომ იქ სადაც ვიქნები მე, იქნებიან ჩვენი მთავრობის სხვა წევრები, რა თქმა უნდა, ყოველთვის შევეწინააღმდეგებით იმას, რომ რომელიმე ადამიანმა იქნება ეს ქართველი თუ უცხოელი საერთაშორისო ფორუმზე გალანძღოს ჩვენი ქვეყანა. ცხინვალის იზოლატორიდან საქართველოს ორი მოქალაქე გაათავისუფლეს, გიორგი შამანაური და იასონ შუკაკიძე ქართულ სამართალდამცველებს ერგნეთში გადასცეს. საოკუპაციო ძალების წარმომადგენლებმა კასმის მუნიციპალიტეტის სოფელ ოკამის ორი მკვიდრი შაბათს გაიტაცეს. ისინი ოკუპირებული ახალგორის რაიონის სოფელ ახმაჯის მიმდებარე ტყის მასივში იმ დროს დააკავეს, როდესაც შეშას აგროვებდნენ. ფედერაციის პრეზიდენტად გიორგი ათაბეგაშვილი აირჩიეს, ის პრინციპში ერთადერთი კანდიდატიც იყო. ნათია გაბოძეა პირდაპირ ეთერში, ნათიკო, ძიუდოს ფედერაციის გარშემო ბოლო დროს განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე, საინტერესოა რა ვითარებაში ჩაიარა არჩევნებმა. დიახ, თამთა გაიტყვით, რომ ძიუდოს ფედერაციას ახალი პრეზიდენტი ყავს, ეს არის გიორგი ათაბეგაშვილი, ის დღეს ერთადერთი კანდიდატი აღმოჩნდა, რადგან დანარჩენმა სამმა კანდიდატმა საარჩევნო პროცესის დაწყებამდე რამდენიმე წუთით ადრე უარი თქვეს არჩევნებში მონაწილეობაზე. დღეს გაიტყვით, რომ გიორგი ათაბეგაშვილი გაიტყვით, რომ აქამდე იყო გენერალური მდივანი ძიუდოს ფედერაციაში, დავით ქევხიშვილის გადადგომის შემდეგ ის ძიუდოს ფედერაციის პრეზიდენტის მოვალეობას ასრულებდა. დღეს 46 დელეგატიდან რეგისტრაცია გაიარა 41-მა დელეგატმა, გიორგი ათაბეგაშვილს დღეს ხმამისა 40-მა დელეგატმა ერთმა მათგანმა შეიკავა თავი. საერთო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ დღევანდელმა საარჩევნო პროცესმა მშვიდ ვითარებაში ჩაიარა. საარჩევნო პროცესს აკვირდებოდა საერთაშორისო ფედერაციის წარმომადგენლის, რომელმაც განაცხადა, რომ საარჩევნო პროცესმა მისაბაძ და დემოკრატიულ ვითარებაში ჩაიარა. არჩევნების დასრულების შემდეგ განცხადება გააკეთა, რა თქმა უნდა, ახალმა პრეზიდენტმა გიორგი ათაბეგაშვილმა, რომელმაც განაცხადა, რომ ის აპირებს სამუშაო პროცესში შეხვდეს ქართულ ძიუდოისტებს და შექმნილ ვითარებაზე ესაუბროს. ეს არის დიდი პასუხისმგებლობა, თუმცა მზად ვართ. ეს არ იქნება ადვილი გზა, თუმცა მზად ვართ ნებისმიერი გამოწვევას გავუმკლავდეთ და შევხვდეთ გზად. ის თანხები მაქსიმალურად არასდროს, რაც წელს დაიხარჯა ეროვნულ ნაკრებზე, არასდროს არ დახარჯდა ჩვენ საერთოდ საკლუბო ჩემპიონატის გაუქმებას კი მოგვიწია იმის გამო, რომ მათ ყველა ეს პროცესი გაევლო. ჩვეულებრივი მუშა პროცესია და შემდგომთან ერთად შევხვდები მათაც და ნებისმიერ იმ ადამიანს, ვინც დამოკიდებული არის ძიუდოს ფედერაციაზე. ულოცავ გიორგი ათაბეგაშვილს გამარჯვებას. საარჩევნო ყრილობამ 7 და სამართლიან გარემოში ჩაიარა. საქართველოს ძიუდოს ფედერაცია მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ორგანიზაციაა და მნიშვნელოვანია სიტუაცია დარეგულირდეს საიმისოდ, რათა ქართველი სპორტსმენები საერთაშორისო ტურნირებზე უპრობლემოდ გამოვიდნენ. ძიუდოს ახალი პრეზიდენტი 2 წლის ვადით აირჩიეს გიორგი ათაბეგაშვილი საქართველოს ძიუდოს ფედერაციას 2020 წლის ტოკიოს ოლიმპიადის დასრულებამდე უხელმძღვანელებს. ოლიმპიადის დასრულების შემდეგ ახალი არჩევნები გაიმართება.
მადლობა ნათია გაბოძე იყო პირდაპირ ეთერში თემის დეტალებით. ძიუდოისტების ნაწილი ამ არჩევნებს უნდობლობას უცხადებს კენჭისყრის დაწყებამდე 1 საათით ადრე სპორტსმენების იმ ნაწილმა, რომლებიც რამდენიმე თვის წინ ქევხიშვილის გადადგომას ითხოვდნენ, საგანგებო ბრიფინგი მოაწყოს. როგორც ნაკრების კაპიტანმა და წევრებმა განაცხადეს, დღეს ფედერაციას კვლავ დავით ქევხიშვილი მართავს. სწორედ მის კანდიდატად განიხილავენ სპორტსმენები გიორგი ათაბეგაშვილს. ძიუდოისტებს სამომავლო რიტმებზე არ უსაუბრიათ. ასეთი ინფორმაცია ქონდა რატომღაც რომ ეს არჩევნები გადაიდებოდა და დღეს გუშინ გავიგეთ საღამოს რომ ეს მაინც ტარდება და ჩვენ ასე ვთქვათ არალეგიტიმურად მივიჩნევთ და უნდობლობას უცხადებთ ამ არჩევნებს. არ დაალაგდება ძიუდოის სიტუაცია და გაცილებით ცუდ შედეგებს მივიღებთ. ათაბეგაშვილიც კიდევ ერთხელ ვიზახით, რომ იყო გენერალური მდივანი, იყო ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი, მოვალეობის შემსრულებელი, ის არის მხარე ადამიანი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ქევხიშვილის ინტერესებს გაითვალისწინებს. ეროვნული ბანკი მონეტარული პოლიტიკის განაკვეთს უცვლელად 7%-ზე ტოვებს. ბანკის პრეზიდენტის განმარტებით 2018 წლის დასაწყისში ინფლაციის მაჩვენებელი შემცირდა და პროგნოზების შესაბამისად წლის განმავლობაში მიზნობრივ დონესთან 3%-თან ახლოს ნარჩუნდება. იმედის განსაკუთრებული ყურადღება დღეს დაეთმო ფიზიკური პირების სამომხმარებლო სესხების შესახებ დებულებას, რომელიც ნოემბერში უნდა ამოქმედდეს. დეტალებზე საუბრისგან ყობა გვენეტაძე თავს იკავებს და არ გამორიცხავს ამ რამდენიმე დღეში დებულებაში ცვლილება კვლავ შევიდეს. იყო ასეთი მოსაზრება, რომ ნათლად არ ჩანდა, რომ ეს არ ეხება არავითარ შემთხვევაში ბიზნეს სესხებს, რომ ეს ეხება მხოლოდ ფიზიკური პირების სესხებს. ჩაშლა შემოსავლების მიხედვით იყო 7 კატეგორიაში, ეხლა ეს შემცირებულია 4 კატეგორიამდე. ამავე დროს სესხის მომსახურების კოეფიციენტი არის შეცვლილი და არის გაზრდილი იმასთან შედარებით, რაც ადრე იყო. სესხის აღება ფიზიკურს არ უნდა გაუარესოს მისი მდგომარეობა და ადამიანმა უნდა შეძლოს მომსახურება ნორმალურად ამ სესხის. ეს არის ამსავალი წერტილი. როგორია საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ საკონსულო მიმართულებით გაწეული საქმიანობა და სპეციფიკა. არსებულ გამოწვევებსა და სამომავლო გეგმებზე სამინისტროს წარმომადგენელმა ვლადიმერ კონსტანტინიდმა ისაუბრა. მან მედიის წარმომადგენლებს 2018 წლის ძირითადი სტატისტიკური მონაცემები გააცნო. მიმდინარე წელს საზღვარგარეთ მყოფ მოქალაქეებზე 11,000-მდე საქართველოში დასაბრუნებელი მოწმობა და 14,800-მდე ბიომეტრიული პასპორტი გაიცა. ხშირად დასმული კითხვები, რომელიც ისმის და ის აქტუალური, ასე ვთქვათ, მომენტები, რომელიც აინტერესებს ყველაზე მეტად საზოგადოებას, ესენი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში არის უვიზო გადაადგილება, კრიზისულ სიტუაციებში მყოფი მოქალაქეები. საკონსულოს მთავარი გამოწვევა დღესდღეობით არის, სადაც დიდია გადაადგილების არეალი, პირველი, სადაც დიდია ადამიანების კონცენტრაცია, იქ არის პრობლემის ბუნებრივია. ამ გამოწვევებს ჩვენ უპირისპირებთ, როგორც თქვით, ანუ არეალის გაფართოებას, თანამედროვე ტექნოლოგიებს. პოსტსაბჭოთა ქვეყნებში სახელმწიფო არქივების ღიაობა ამ თემაზე ვებგვერდის პრეზენტაცია გამართა ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტმა. დღესვე ორგანიზაციამ წარადგინა კვლევის შედეგები იმის შესახებ, თუ როგორია 10 ქვეყნის 18 სახელმწიფო არქივის ღიაობისა და ხელმისაწვდომობის ხარისხი. შედეგების მიხედვით, ამ მიმართულებით ყველა პოსტსაბჭოთა ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში, პრობლემებია და საჭიროა საკანონმდებლო დონეზე ცვლილებები. შეფასებული არის არქივების ღიაობა, როგორც კანონმდებლობის, ასევე პრაქტიკის თვალსაზრისით და შემუშავებული არის რეიტინგი, რომელიც გამოქვეყნებული არის საიტზე, რომელიც შექმნა IDFI-მ თავის პარტნიორებთან ერთად. ჩვენ შევაფასეთ რამდენიმე პარამეტრით, რომელიც შევიმუშავეთ მეთოდოლოგიაზე დაფუძნებით და ეს მეთოდოლოგია არის უნივერსალური და შეუძლია გამოიყენოს ნებისმიერ და მიესადაგოს ნებისმიერი ქვეყნის კანონმდებლობას და პრაქტიკას. გამოვლენილი შედეგების მიხედვით ყველაზე მეტად ღია არის უკრაინის და საქართველოს არქივები, თუმცა ამ კუთხით გამოსასწორებელი ბევრია, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ავიღოთ სწორება კარგ პრაქტიკაზე, ასე ვთქვათ, ევროპულ, ამერიკულ, დასავლური ქვეყნების არქივებზე. დღის სხვა ამბებზე ვისაუბრებთ რეკლამის შემდეგ, ასე რომ დაგველოდეთ.
არის ქრონიკა ორზე რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ვართ. ეგრეთ წოდებული ღია ცის შეთანხმების საკონსულტაციო კომისიის რუსეთის დელეგაცია საგანგებო განცხადებას ავრცელებს, რომელიც რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ გამოაქვეყნა. რუსული მხარე იმედს გამოთქვამს, რომ შეთანხმება, რომლის ცენტრალური ელემენტის სადამკვირვებლო ფრენებია, სრულფასოვნად შესრულდება. შეთანხმების ერთწლიანი ჩავარდნის მიზეზად კი რუსული დელეგაცია ქართული მხარის მიერ ვალდებულებების შეუსრულებლობას, საქართველოს მფარველი ქვეყნების უპასუხისმგებლო ქმედებებს და შეთანხმების ხელმომწერი ზოგიერთი ქვეყნის პასიურობას ასახელებს. რუსული მხარე აცხადებს, რომ ეგრეთ წოდებული 10 კილომეტრიან ზონებში, რომლებიც კავკასიაში რუსეთის საზღვართან მდებარეობს, სადამკვირვებლო ფრენების შესახებ რუსეთის პოზიცია უცვლელია და შეთანხმების ჩაშლის ან ხანგრძლივად გაყენის საშუალებას რუსეთი არავის მისცემს. ჩვენ პარტნიორებს არ უნდა გქონდეთ ჩვენი უსასრულო მოთმინების იმედი, ნათქვამია განცხადებაში. ერაყში ტერორისტულ აქტს 6 ადამიანი ემსხვერპლა, 30-მდე კი დაშავდა. თავდასხმა ქვეყნის ჩრდილოეთ ნაწილში, ქალაქ მოსულის სიახლოვეს მოხდა. დანაღმული ავტომანქანა ხალხ მრავალ ადგილას რესტორანთან ახლოს ამოქმედდა. დაღუპულთა შორის 2 ჯარისკაცია. რამდენიმე დაშავებულის მდგომარეობა ამ დრომდე კრიტიკულია. რომის მეტროში ესკალატორის დაზიანების შედეგად 30-მდე ადამიანი დაშავდა. დაშავებულთა უმრავლესობა რუსეთის მოქალაქეები არიან. მოსკოვის CSKA-ს გულშემატკივრები საფეხბურთო მატჩზე მიდიოდნენ. ინციდენტი სადგურ რეპუბლიკაში პიკის საათში მოხდა. ალკოჰოლის ზემოქმედების ქვეშ მყოფმა გულშემატკივრებმა ესკალატორზე სიმღერა და ხტუნვა დაიწყეს, რამაც ესკალატორი წყობიდან გამოიყვანა. საუდის არაბეთის მიერ ჟურნალისტ ჯამალ ხაშოგის მკვლელობაზე გაკეთებული განმარტებები ტოტალური ფიასკოა. მის შესახებ დონალდ ტრამპმა ოვალურ კაბინეტში ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა. ხაშოგი სტამბოლში საუდის არაბეთის საკონსულოში 2 ოქტომბერს მოკლეს. ის საუდის არაბეთის ხელისუფლების მწვავე კრიტიკით გამოირჩეოდა. რიადი მომხდარს სამწუხარო შეცდომას უწოდებს. ამერიკის სახელმწიფო მდივნის მაიკ პომპეოს თქმით, შეერთებული შტატებისაკენ მიმავალ ჰონდურასელ მიგრანტებს საზღვარზე არ გაუშვებენ. მიგრანტების ქარავანი მექსიკის სუვერენიტეტს, კანონს და საიმიგრაციო პროცედურებს არ ღვევს. პრეზიდენტი ტრამპი არ ლეგალებს ამის გაკეთების უფლებას არ მისცემს, აღნიშნა ამერიკის პირველმა დიპლომატმა. ჰონდურასის და გვატემალის საზღვრები 15 ოქტომბერს დაახლოებით 3000-მა მიგრანტმა გადაკვეთა, ისინი ჩრდილოეთით მექსიკისაკენ მიემართებიან. ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა ტერეზა მეიმ პარლამენტის წევრებს მიმართა, რომ ევროკავშირიდან დიდი ბრიტანეთის გასვლის პირობებზე მსჯელობისას კორექტული განათქვამების შეარჩიონ. მეი გაზეთ Sunday Times-ში გამოქვეყნებულმა სტატიამ განაცხადა, რომელშიც პარლამენტის წევრები აკრიტიკებენ მის პოზიციას ევროკავშირთან მოლაპარაკების პროცესზე. ისინი ამბობენ, რომ ტერეზა მეი შევიდა ცეცხლის ზონაში და ახლოვდება დრო, როცა ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრს კერჩი გავარვარებულ დანას ჩასცემენ და ის მალე მოკვდება. ტერიტორიული დავის გადაწყვეტის მიზნით იაპონიას რუსეთთან სამშვიდობო შეთანხმების გაფორმება სურს. ამის შესახებ ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა სინძო აბემ განაცხადა. მისი თქმით, რუსეთთან იაპონიის ურთიერთობა არანორმალურ მდგომარეობაშია, რადგანაც ორ ქვეყანას შორის 70 წელზე მეტია სამშვიდობო ხელშეკრულება არ გაფორმებულა. ურთიერთობის საფუძველზე ჩვენ ტერიტორიული საკითხები უნდა გადავწყვიტოთ და რუსეთთან სამშვიდობო ხელშეკრულება გავაფორმოთ, აღნიშნა იაპონიის პრემიერმა. დავბრუნდეთ კვლავ საქართველოში. საქართველოში პირველად გაიმართება მასპინძლობის და ტურიზმის ინდუსტრიის მსოფლიო ფორუმი. წარმოდგენილი იქნება ტურიზმის სფეროში მსოფლიოს საუკეთესო 20-25 სტარტაპი. მათ შორის გამარჯვებულს საერთაშორისო ჟიური გამოავლენს, რომელიც ქართველი, ამერიკელი, ესტონელი და დანიელი მონაწილეებისგან შედგება. ღონისძიება თბილისში 23-26 ოქტომბერს ჩატარდება. ტურიზმი არის ერთ-ერთი მთავარი კომუნიკაცია მთელ მსოფლიოსთან, იმის გათვალისწინებაც და ამ ნაწილშიც მსოფლიოს წინაშე წარდგენა, რომ საქართველოში მსოფლიოდან მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან გამოვლენილი იქნება საუკეთესო სტარტაპები, ტურიზმის საუკეთესო სტარტაპები, ეს რა თქმა უნდა ჩვენ ტურისტულ პოტენციალს და ჩვენ ტურისტულ იმიჯს კიდევ უფრო გაამყარებს. ყველა მიცის, რომ ეკონომიკური ზრდისა და
წარმატების საწინდარი არის ინოვაციები ნებისმიერ სფეროში. ჩვენ გავხდით ქვეყანა, რომელიც მსოფლიოში აპოზიციონერებს თავის თავს, როგორც ქვეყანა მომავალზე ორიენტირებული, რომელიც ფიქრობს მომავლის ტურიზმზე ინოვაციების კუთხით. 15-ზე მეტი ქვეყანა 20 პროექტში წარმოდგენილი, 20 სტარტაპია გადარჩეული ნახევარფინალისტვის და კარგია ის, რომ ეს ნამდვილად საერთაშორისო ღონისძიება. ჯორჯენ ვოთერ ემპაუერმა მუხიანის დასახლებაში დუმბაძის, გურის, აღმართის და ვარდისუბნის ქუჩებზე წყალმომარაგების სისტემა განაახლა. პროექტის ჯამოღირებულება 150,000 ლარზე მეტია. სამუშაოების გამო ხვალ 25 ოქტომბერს 17 საათიდან 26 ოქტომბრის დილის 8 საათამდე წყალმომარაგება შეეზღუდება გლდანის რაიონში, მუხიანის მიკრორაიონების ნაწილს, დუმბაძის, ავშნის და მიმდებარე ქუჩებს, ასევე მუხიანის აგარაკებს. დღეს ყველა სიახლოვეს ცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუზჯიზე, მე ამით გემშვიდობებით 17 საათამდე. დროებით.